ნახდებოდა. ერთი ეუბნება მეორეს რომ წესიერად დამიკავეო ეს ნაბიჭვარი, უნდა მოითხნასო. უცბად გაიღო კარმუშკა, სადაც იყურებოდნენ ორი პირი, ვინც ახლდა მეგის ქარდავას და ამასთან ერთად უღებდნენ მას სურათებს. ამ დროს საკანში დამაგდეს იატაკზე შარვალ ჩახლილი. ერთი მეორეს ეუბნებოდნენ: ჯერ პირში მივცეთო და მერე მოვთხნათო. აღნიშნულზე მე დავიწყე თავის წმევა ბეტონზე. ამ დროს შემოვიდა გარეთ ყოფის ორი პირი. ერთ-ერთმა ფეხი დამადო თავზე, რომ არ ამეწია. ამ დროს უკვე ვიყავი შებოჭილი, ვერ ვინძრეოდი. მერე ორმა მომადო თავისი სასქეს ორგანო და გადამიღეს სურათი. შემდეგ შემეშნენ. ორი მასკიანი გავიდა საკნიდან. აიღო საკანში ქარდავას თანხლები ის ორი ტიპი. პირი მათ მითხრეს, თუ არ მივცემდი აღიარებით ჩვენებას, ისინი მართლა გამაუპატიურებდნენ და ზემოთ აღნიშნულ სურათებს დადებდნენ ინტერნეტში. გაუპატიურებას და ცემის შიშით დამაწერინეს მათთვის სასურველი აღიარებითი ჩვენება, რომელიც დამაწერინეს მოწმის სახით. კითხვაზე გიპასუხებთ, რომ აღიარებითი ჩვენების შემდეგ ჩემს მიმართ ფიზიკურ ზეწოლას ადგილი არ ქონია, თუმცა როცა გამომძიებელი, ამაზე მინდა ყურადღება გამიმახვილოთ, იმიტომ რომ ეს გამომძიებელი გახლავთ განიკისა გალიდან, არის დევნილი, არის იგივე ტოლვილი როგორიც მე და არის ყოლბაია და მე მყავს დედა ყოლბაია. გამომძიებელი ლაშა ყოლბაია მოვიდა. მე ვთხოვე ჩემს დაკითხვას დასწრებოდა ჩემი ადვოკატი. აღნიშნულის უფლება გამომძიებელმა არ მომცა. დაკითხვისას მის ჩამოყალიბებულ ჩვენებაზე მომაწერინა ხელი. დაახლოებით 4-5 ჯერ შუაღამისას რამდენჯერმე გადამიყვანეს სამკურნალო დაწესებულებაში, სადაც იმყოფებიან მამუკა არქანია და შოთიკო სადუნიშვილი. კითხვაზე გიპასუხებ. მამუკა და შოთიკო გავიცანი ერთ დღეს. ერთ კიდევ გეტყვით. ხები მონაწილეობა სხვა. აქ არის კიდე, სადაც სახალხო დამცველს ხოს დამაპირისპირებს. ხო, გთხოვთ, ეხლა სახალხო დაცვის აპარატს ხოს. გთხოვთ, თქვენი კომპეტენციის ფარგლებში მოახდინოთ შესაბამისი რეაგირება. ასევე გთხოვთ, ზემოთ აღნიშნული ახსნა განმარტების ასლი გადაასცეთ ჩემს ადვოკატ ლექსო არქანიას. ასევე გთხოვთ, მომაქციოთ ყურადღება, ვინაიდან ჩემს სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე. ახსნა განმარტება დაწერილია ჩემი ხელი და ვაწერ სწორია და ვაწერ ხელს. ეს არის ლექსო არქანია, რაზეც 23 ივლისს რო დაწერა, იმის მერე 2 დღის მერე დააწერინეს აცილება, რომ თითქოს და ლექსო მურჩია, რომ ეს დაეწერა. ლაშა არქანია, ეს დაეწერა. ლაშა ყოლბაია. ისევ და ისევ ალექსანდრე მუხაძემ და ლაშა ყოლბაია. თქვენი მოთხოვნა რა არის? ჩემი მოთხოვნა არის, ჩემი ძმა ახსნა განმარტებაში სრულად ასახა იმას, თუ როგორ გაუკეთეს მას ნარკოტიკები, თუ როგორ მიუსაჯეს მას 7-წლიანი საჯელი, თუ ჩვენ როგორ ვითხოვდით მეც მათთან ერთად დამნაშავეა, იმიტომ რომ გვეუბნებოდი რომ იტყუე, იცრუე. მაშინ ის ყავდა ადვოკატი, სახაზინო ადვოკატი, მუხლებ დაჩოქილი ვეხვეწებოდი, ოღონდ ჩემ ძმას არჩადენილი დანაშაული ეღიარებინა, იქნებ საპროცესო გაკეთებულიყო. თუ არა და მეუბნებოდნენ რომ 7 წლიდან თუ 14 წლამდე ემუქრებოდა, თუ არ აღიარების არ შემთხვევაში პროკურატურა საჩივრით აქეთ წამოვიდოდა და უმაღლეს ზომას 14 წელს მიუჟინდნენ. მე ვაღიარებინე ჩემ ძმას არჩადენილი დანაშაული, მე დავაბრალებინე, სწორედ მე გამოვიყვან მას ციხიდან, სწორედ მე. თუ არა და მე შევა მამა, ზუსტად აქ ვიქნები იმდენ დღეს, რამდენ დღესაც ჩემი ძმა ციხიდან არ გამოვა. მოთხოვნა. მოთხოვნა რომ ჩემი მოთხოვნა დაისაჯოს აბსოლუტურად. დაურეკე, ზუსტად 1 საათის უკან დაურეკე და დაითვალა ლაშა შენი დღეები, ვეუბნები. დაითვალა შენი დღეები. ხო გემუქრებოდი რომ ღმერთი ამას არ გაპატიებს მეთქი გამომძიებელს, ვეუბნები. და იცით რა მიპასუხა? მე თქვენ გიჩივლებ, ვეუბნები, და იცით რა მიპასუხა ხალხო? რომ მე მოღალატევა, რატო მითხარით? გეკითხებით საზოგადოება, რატო ვარ მე მოღალატე? რატომ ვარ მე მოღალატე? რატომ? იმიტომ რომ დღე ჩემი ძმა ტყუილად იყდი საჯელს. იმიტომ ვარ მე მოღალატე? იმიტომ რომ ჩემს ქვეყანაში მე ჩემი ძმა ტყუდარი დაყვანილი? რომ თავად ნინო პრეზიდენტის დავაცხადებას გავაკეთე, დღეს მე ვნახე 2 საათის უკან ალხაზ არქანია, რომელმაც განაცხადა რომ ის ამ ფაქტის გამო და რა გვაინტერესებს, სანამ ტერაქტები მოხდებოდა ეს ადამიანი დაკავებული იყო დაკავებული იყო თავის ხალხს? არა, არა, დაკავებული კი არის. ეს იმყოფებოდა გალში თავის ხალხს.